მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, თქვენ კლავ კოლხფერმის YouTube არზე იმყოფებით. მე კლავ დემეტრე ჭურგული გახლავართ და დღევანდელი ჩვენი სასაუბრო ვლოგი შეეხება ჩვენს ერთ-ერთ ახალ მიმართულებას, რომელიც შეეხება ლურჯ მოც. Ну. როგორც ესე იგი, ყურძის შემთხვევაში ამ საქმეში სახლები ვართ. თუმცა თავის დროზე მარწყვის შემთხვევაშიც ახლები ვიყავით, ეს სიახლეები ჩვენ პირიქით ესე იგი ძალიან ის შემართებას გვაძლევს და გამოწვევები ძალიან სერიოზული გვაქვს და ძალიან მოგწონს, რა თქმა უნდა, ასე რომ არაფერს რა თქმა უნდა არ უშინდებით პირიქით, რამდენიც გვექნება და ამ და მომავალ სეზონში საკმაოდ ბევრი გამოწვევი გვექნება, მით უფრო უკეთესი. ხო, დღეს გვექნება ლურჯი მოცვის დარგვები, მეგობრებო. ესე იგი, პირველი რაც უნდა ამუშავოს, ეს არის ფაქტურად, ესე იგი ქოთნებში დავრგავთ. ესეთი ქოთნები გვაქვს 50 ლიტრიანი და მოდი ჯერ დავიწყოთ, ესე იგი სუბსტრატზე საუბარი და შემდგომ გადავალ, ესე იგი დარგვები და ასე შემდგომ. ეს სუბსტრატს რაც შეეხება, სუბსტრატი გვაქვს, ესე იგი მარტვილის ტორფი. ეს არის მარტვილის ტორფი, არის სპეციალურად რომელსაც გამოიყენებენ, მეგობრებო, ლურჯი მოცვისთვის. ეს არის ღია გრუნჩიც და ასე შემდგომ, ანუ ნიადაგში როცა ირგვება საკუთრი, ხოლო რაც შეეხება ამ 50 ლიტრიან ტორფებს, აი შეხედეთ როგორი ნაჭერი გვაქვს. დაახლოებით 120 მიკრონიანი ნაჭერი ამერიკული წარმოების, რომელიც შევიძინეთ და სატესტო დავრგავთ დაახლოებით 25 სალ ნერგს. გვექნება სულ სხვადასხვა სახეობები. რაც შეეხება დარგოს, ხე იქ, ესე იგი, აი ხედავთ რომ აი სასუქი გვაქვს, აი აქ მოყრილი, ეს არის დიამაფოსკა, რომელიც შევიტანეთ, მეგობრებო. დიამაფოსკა ეს არის კალიუმი ფოსფორი, ნუ პირველ ეტაპზე ესე იგი აზოტის გარეშე, თუმცა აზოტის გარეშეც ძალიან ისე კარგად შეიძლება რომ ამ ყველაფერმა იფუნქციონიროს. პირველ ეტაპზე არის, რა თქმა უნდა, საუბარი შემდგომ, რა თქმა უნდა, წვეთოვანი მორწყვის და ყვების საშუალებით მათ, რა თქმა უნდა, ყვებები მიეწოდებათ. რაც შეეხება ახლა ესე იგი შემადგენლობას, ერთ-ერთი ამას რაც დაემატება, ეს იქნება ნახერხი, რომელიც აი ესე მოეყრება, რომ უნდა მოგვცეს საშუალება, რომ ესე იგი დამჟავდეს ჩვენი სუბსტრატი, რაც რა თქმა უნდა ჩვენს მოცვს პირველში უყვარს და ვინც არ იცის, რა თქმა უნდა შეგახსენებთ, რომ მოცვი არის ესე იგი კულტურა, რომელსაც მჟავე ნიადაგები უყვარს. ძვირფასო მეგობრებო, ნერგს რაც შეეხება, ახლა შემე მიკავია, ეს არის ლეგასი. ნუ ალბათ ძალიან ბევრისთვის ნაცნობი ამერიკული სახეობა ლეგასი, მოსა ჩვენ გამოცდით. შემდგომ 3 ცალის ლეგასი მაქვს. ეს არის შემდგომ გვექნება დრეიპერი და ეს არის ტიტანიუმი. მეგობრებო, ყველა ეს ნერგი არის დაახლოებით 2 წლის, თითქმის 2 წლის, როგორც ესე იგი წარმოებელმა გითხრა და ნერგები ჩამოტანილი არის ჰოლანდიის სანერგედან. ნახავთ, აბა დავრგავთ და ეცალი ხელით მიჭირს ეს ხა. ამოგებ დაახლოებით ლიტრიან ქოთნებში არის დაფესვიანებული. დავრგავთ და დავაკვირდებთ. იცით რომ ჩვენ შარშან დავრგეთ ერთწლიანი ნერგი, ეს არის სახეობა საიუბილეო, ნუ სამწუხაროდ ისე მოხდა რომ აქ მეზობლის გასაქონელი შემოვიდა და გადაჭამა, თუმცა არა უშავს, შევეცდებით რომ კლავ გაზარდა და აი ეს ახლა უკვე 1 წლის ნერგი, რომელიც შარშან დავრგეთ და კარგად გაიზარდა, მთლიანად წლევანდელ ესე იგი წელს ხედავთ ახლა როგორ გამოიყურება და გადმოვრგეთ. ცოტას გავსხლავთ რა თქმა უნდა და უკვე ვფიქრობ რომ შესაძლებელი იქნება, რომ იმიტომ რომ ფესვა სისტემა ძალიან ძლიერი აქ ვეგეტატურ მასაზე, სეზონის დაწყების დროს ვიმუშავებთ და ესე იგი შესაძლებელი იქნება რომ პირველი პატარა მოსავალი, ესე იგი სასწრელი მოსავალი მომავალ წელს აი ამ სახეობის ცადოთ, სულაშორის სხვაგან მე არ შეხოდრია კონკრეტულად და ნახოთ აბა როგორ შედეგებს მივიღოთ ეს ნერგი გვაჩუქეს კოლხიფერმაში. ხო, შემდგომ რაც შეეხება ესე იგი კიდევ სხვა სახეობებს, გეგმავ რომ უახლოეს დღეებში შემოვა სხვა სახეობები, სხვა სახეობებს რაც შეეხება ზუსტად გეტყვით როდის იქნება და რა სახეობები იქნება შემოტანილი. ხა ლურჯი მოცვი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი არის, მით უმეტეს ჩვენთვის დამახასიათებელია ეს. ეს ნუ იცით რომ ამერიკული ბიზნესია და ესე იგი ამერიკიდან მოდის ეს ყველაფერი, თუმცა ნუ სამეგრელოში გურიაში ასე შემდგომ და ასე შემდგომ განსაკუთრებით არის
დარგული სხვადასხვა უამრავი, ესე იგი, ნაკვეთები და ასე შემდეგ, ხოლო ჩვენ მას გამოვცდით, ესე იგი, როგორც გითხარით, ესე იგი, სათფურში. დავრგეთ ძირითადად სულ, ესე იგი, ультра ადრეული და ადრეული სახეობები, რომ ადრე მივიღოთ, ესე იგი, მოსავალი და ესე ძალიან საინტერესო იქნება. მე მაგალითად სულ მოთქმად ველოდები, როგორ განვითარდება მათი, როგორ იქნება მათი ზრდა განვითარება და ტემპი ჩვენ სათფურებში და სხვა სახეობებთან ერთად, რა თქმა უნდა, ერთდროულად როგორ იქნება მათი თანაცხოვრება. ერთი რაც ნამდვილად ვიცი, ის არის, რომ ერთდროულად მაგალითად როდესაც ანუ ისეთი მჟავე ტორფი, ესე იგი მჟავე ნიადაგები ჭირდება, რომ მაგალითად ერთ ნიადაგზე მაგ საუბარი, საკუთრივ ნიადაგზე, აი ეს რო ნიადაგში იყოს ახლა დარგული, გვერდზე მაგალითად ბარწყს და თქვა იგივე როგორც არის ახლა სათფურში, იქ სანერგიაში დავრგეთ, იცით რომ ესე იგი ჩვენი სასופრის ურთიერთსახეობა ერთდროულად ვერ თანაიარსებებენ, იმიტომ რომ ამას ჭირდება ჟავენიანაგი, მისი მონაცემი არის ეს და მას ამათ ჭირდებათ, ესე იგი სასופრ ურთიერთსახეობას და მარტს, იგივე მაყვალს ნეიტრალური ნიადაგები. ნუ ამით არის ეს განსაკუთრებით საინტერესო. ასე რომ დავრგავთ ახლა ამ ყველაფერს, ძალიან საინტერესო იქნება შემდგომ უკვე ერთად დავაკვირდეთ ყველა თითოეულ დეტალს, ესე იგი გაცნობებით. აი ესე და ამ დაგვარად ნერგები დაიწოთ, ესე იგი ეს არის, ესე იგი მეგობრებო, ლეგასი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ორწლიანი ნერგი, ეს არის ტიტანიუმი, რომელსაც თქვენ ხედავთ მეგობრებო, ეს არის დრეიპერი, რომელსაც თქვენ ხედავთ, რომელსაც დავაწერთ, აქ შეივსება და ეს არის საიუბილეო, როგორც ესე იგი აგიხსენით, ხო? სასუთთან დაკავშირებით, დიამაფოსკასთან დაკავშირებით არ მითქვამს კიდე დოზირება. დოზირებას მეგობრებო ვაკეთებთ 200 გრამს. ესე იგი, თუ თქვი ძალიან კარგია, მაგრამ აი 200 გრამს, ესე იგი, პეკას რაც შეეხება, ეს არის 52-34 პირველ ეტაპზე ფოსფორის და კალიუმის შემცველობა, რომელიც ნერგს დაექვემდებარება ფესვთა სისტემის განვითარებაში საბოლოო დარგვის ადგილას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი მეგობრებო, რომ თითქმის თანაბარი, ასე იგი, პროპორციებით შევიტანოთ ეს ყველაფერი ნიადაგში. დანარჩენს, რა თქმა უნდა, თქვენ თეატრ დაგვირდებით. როგორც სხვა კულტურების შემთხვევაში, გვექნება მიმოხილვები, მეგობრებო, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, ვისაც გამოცდილება აქვს ლუჟდ მოცდან მუშაობის, თუ რა, ესე იგი, თავისებურებები ახასიათებთ, სხვათაშორის ისე არასოდ არ ვიწყებ მუშაობას ჩვენ, მე როგორც აგრონომი ჩვენ კოლხი ფერმის, ესე იგი, რომ რაღაც არ მქონდეს შესწავლი, წინასწარ ნაკითხი არ მქონდეს. რამოდენიმე კურსი შვეიცარიელებთან, უკრაინელებთან გავლილი მაქვს ამ მიმართულებით და მხოლოდ შემდგომ ვიფიქრე, რომ ერთი ჯერ ერთი ენერგი დავრგე, შემდგომ ეს დანარჩენი დაახლოებით 25 ენერგი მოდის და დანარჩენი უკვე შემდგომ, ესე იგი, დაგამვითარებას და იმაზე არის დამოკიდებული, თუ როგორ შედეგებს ვანახებთ, როგორც მაგალითად იყო არის ვაზის შემთხვევაში. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, სხვათაშორის ფიქრობ, რომ ძალიან კარგი მიმართულება იქნება, იმიტომ რომ როგორც ესე იგი მარწყვის შემთხვევაში ჰიდროპონიკის ცირე სიღრმის მეთოდი არის საკმაოდ პოპულარული მიმართულება, იმიტომ რომ ცირე სიღრმეზე და მასშტაბებში გვაქვს რა, ესე იგი საშუალება, რომ დიდი რაოდენობით დაირგოს ენერგები, ვიდრე თქვა გრუნზე. იგივე ვარიანტი არის, როდესაც ხდება დარგვები, ესე იგი 50 ლიტრიან ქოთნებში და შეგვიძლია დავალაგოთ, ესე იგი სათფურებში, გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ადრეული შემოსავალი მივიღოთ, რაც ბიზნესისთვის ძალიან კარგი არის, როდესაც ესე იგი პროდუქტს თავისი ფასი გააჩნია და ამას, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად ვიხილავ. მე შევეცდები, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ შევეცდები მთელი წლის განმავლობაში, რომ ყველაფერი ვეგეტაციიდან დაწყებული, ფესვთა სისტემის განვითარება, ყვავილები, ასე შემდგომ, თქვენ რა თქმა უნდა ჩვენს ვლოგების სახით მოგაწოდოთ, რა თქმა უნდა, და ასე სხვა სოციალურ ქსელებში, რა თქმა უნდა, მინდა გთხოვოთ და კიდევ ერთხელ მრავალჯერ განმეორდები, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და აჯიოთ ზარის გილაკს, რომ თქვენ მოგივიდეთ ახალი ეპიზოდის დადების შესახებ პირველი ინფორმაცია. დალაიქოთ, ასე იგი მოიწონოთ ჩვენი ვლოგი, დაწეროთ კომენტარები და მე ასე აუცილებლად შევეცდები, რომ ჩვენთვის, ასე იგი, სასურველ თემაზე კიდევ ერთხელ, ასე იგი ვისაუბრო მრავალჯერ და მრავალჯერ. კარგად ზარდებოდეთ, მომავალ საინტერესო შეხვედრებამდე.